მოვალთ ფიქრებად, მოვალთ სიზმრებად. ახლა აქა ვარ ამისეულ ცარიელ სახლში. რომ კასტანედას, ფოლკნერს და ჯიბრანს თარგმნიდი ხელნაწერს. 50 წიგნი, რომელიც უნდა წაიკითხოს სანამ ცოცხალი ხარ. ეს დღევანდელი აუდიტორიის მთავარი თემა. მე ჩემი 30 სია მოგიტანეთ. ხო, არ ვიცი ხა ქართულს შეიძლება 50 ვერჩევაგროვოთ ავტორი, მაგრამ ზეკლედეისაძის რომანსაც თავისი მკითხველი ყავს, მიხეილ ჯავახიშვილს და თავისი მკითხველი ყავს. ყველაზე მეტად დასახელდა ვეფხისტყაოსი. ხო, ჩვენმა შულებმა უნდა დაგვინახო წიგნით ხელში. წალაიხეს ამ ჯენიოს. სან ჯანს უშარმენის ნაცნობი. შეშლებს თქვი, წაიბატონო. არსეუს კიდევ ერთი ჯერ არსად გამჟღავნებული სია წიგნებისა, რომელიც აუცილებლად უნდა წაიკითხო. ეს თითოეული თქვენგანი სია. ორშაბათს 22 საათზე. ეკა ხოპერიას აუდიტორია.